გამარჯობათ მეგობრებო, დაგიბრუნდით სასიამოვნო სიურპრიზით და ჯინგლ ბელსი გაგარჩევინოთ, ვინაიდან მოდის ახალი წელი. იმედია ყველას გვაქვს საახალწლო განწყობა. ეს ნაწარმოები არის მხიარული, საკმაოდ სწრაფი. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ საზეიმო ხასიათს გადმოსცემს. დასაწყისში, რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა დავუკრათ ნელა. არის ოქტავები დასაკრავი, მარცხენა ხელში არის აკორდები, არ არის ისეთი მარტივი დასაკრავი. ნახეთ, ნოტების თავზე აწერია მეოთხედი ნოტი და უდრისას. ეს არის სიჩქარე მეტრონომზე. ანუ რა სიჩქარით უნდა დავუკრათ, უკვე მზა ნაწარმოები. შეგიძლიათ დაგუგლოთ მეტრონომ ონლაინი და ნახოთ ასზე დააყენოთ და ნახოთ თუ რა სიჩქარით იკვრება. მანამდე კი, რა თქმა უნდა, ჩვენ ამას გავარჩევთ ნელა. გასაღებში აქვს ფა დიეზი, სოლით მთავრდება სოლ მაჟორში არის მეგობრებო დაწერილი. 4 მეოთხედი არის თვლა. აქ შეგვხვდება ვოლტები, სანოტო ხაზების ზევით არის ერთიანი და ორიანი ციფრებით აღნიშნა და თავზე აქვს ესეთი ნიშნები, ჩარჩოებივით. ასე ხა რა ხდება აქ? დასაწყისში ჩვენ ვუკრავთ აი ამ ნაწარმოებს ჩვეულებრივად, აი აქამდე ნახეთ 1 2 3 4 4 ტაქტს ვუკრავთ, შემდეგ ხედავთ რომ არის აი ესეთი ხაზი, ერთი მუქი ხაზი, შედარებით ნაკლებად მუქი და უფრო წვრილი ხაზი, 2 წერტილი. ეს არის მეგობრებო რეპრიზა. რეპრიზა ნიშნავს რომ პირველი ტაქტიდან ან წინა ტაქტიდან სადამდეც არის ნახეთ აი რეპრიზის დაწყება, რეპრიზის დაასრულება, ხო? აქამდე უნდა დავუკრათ და რომ მოვრჩებით ვიწყებთ თავიდან. ამას ნიშნავს რეპრიზა. მაგრამ რადგან ვოლტია პირველი, ეს რას ნიშნავს? ანუ რომ ჩამოვალთ აი აქ რეპრიზამდე, შემდეგ დავუკრავთ პირველ ტაქტს, მეორე ტაქტს და პირველ ვოლტამდე ამას აღარ დავუკრავთ და პირდაპირ გადავხტებით მეორე ვოლტზე და გავაგრძელებთ. ამ პრინციპით ხდება აი ესე ვოლტების დაკვრა. ეხლა რაც შეეხება თვითონ აი პირველ ტაქტს, მაგალითად რა გვაქვს აქ? 4 მეოთხედი რომ არის, ესე იგი, ნახეთ, აი ეს პირველი რაც არის, მარცხენა ხელს რაც მოყვება, ხო, ნახეთ, აი აქამდე 1 2 თვლაზე იკვრება. ანუ 1 2, ხო? ასე იკვრება მერვედი ნოტები. შემდეგ ნახეთ არის 3, მაგრამ წერტილიანი, ანუ ეს ხო ნიშნავს მისი გრძლიობის ნახევრამდე ვახაგრძლივეთ ამ ნოტას და ვიჭირავს. ანუ ეს გვაქვს ნასწავლი 3 და შემდეგ ნახეთ 4 იქნება აი ეს 2 რე. ეხლა ნახეთ როგორ იქნება ეს, აი ძალიან ნელა დაგიკრავთ. ასევე არ აწერია ამას თითები ამ ნაწარმოების ნოტებს, იმიტომ რომ ეს არ არის სასწავლო ნოტებიდან ამოღებული. ამიტომ თითებს გეტყვით მე და ასევე დავაწერ და შემდეგ ბმულს ჩავაგდებ პირდაპირ ვიდეოს ქვევით, შეგიძლიათ ამობეჭდოთ და დაგეხმარებათ, ანუ ჩაიხედოთ ნოტებში და ესე დაუკრათ კომფორტულად, ასევე ეს თითები დაგეხმარებათ, თქვენ ეგ გადავანაწილოთ ახლა ერთად თითები როგორი ჯობია. ანუ ეს არის ოქტავა, ნახეთ, რედან რემდე. ანუ თუ გადათვლით თქვენ ნოტებს, ხო, ეს იქნება 8 ბგერა შუალედი ინტერვალი. ეხლა ნახეთ, მეორე ბგერა C ავიღოთ მეოთხე თითით, რომ გვეყოს ბოლომდე თითები. ნახეთ, 1 2 შემდეგ ისევ რე 3 გვიჭირავს და 4. ესე იგი. აი ასე უნდა დავუკრათ. ეხლა შემდეგი ტაქტი. ისევ რეებია, ისევ ჩამოვდივართ C, La, Sol. ოღონდ აქ რეს მაგივრად, რეს მაგივრად, მე არის Mi, Mi. ოქტავა არის ნახევარი. ნახეთ. 1 2 3 4. ეხლა ნახეთ თუ გვიჭირს ოქტავის აღება, ხო? აი ზოგს აქვს პატარა ხელი, ზოგს საშუალო, ზოგს დიდი და შეიძლება გვიჭირდეს ოქტავის აღება. აღარ ავიღოთ ქვედა. ნახეთ. აი ვისაც გიჭირთ ოქტავის აღება, ზოგს უფრო პატარა ხელი აქვს და ვერ წვდება ვთქვათ ოქტავაზე თავისუფლად, ხო? ოქტავას. ამიტომ ნახეთ როგორ გავაკეთოთ 1 2 აი ასე 3 4. ანუ ეს არის გამარტივება. მე ამ ნოტებს ფანქრით გადავხაზავ ზედაბგერებს, ხო? სადღაც შესაძლოა მარცხენა ხელში ზოგიერთი ბგერები გადავხაზო, ეს იმას ნიშნავს, რომ ვინც ვერ უკრავს ისე როგორც წერია, დაუკრას აი გადახაზული ბგერების გარეშე და გული არ დაწყდეს, იმიტომ რომ მელოდია იქნება მაინც, სიმღერა იქნება მაინც. უბრალოდ შედარებით უფრო მარტივად დაუკრავთ.
მაგრამ მაინც ვიმღერებთ, მაინც დავკრავ. ანუ ნახეთ, გავიგეთ ხო რა თქვა? 1 2 3 4 ვერ წუდებით ოქტავას. ზედარეს აღარ უკრავთ. 1 2 3 4 იგივე ნახეთ, ახლა მეორე ტაქტი. 1 2 3 4 ვერ წუდები მაგალითად, ხო? უკრავ ასე 1 2 3 4 აქაც ოქტავების ზედა ბგერების გარეშე. ახლა იგივე. ნახეთ, მოვედი პირველ ვოლტამდე, ჯერ ჩვეულებრივად უკრავ რეპრიზამდე. მი და შემდეგ დო სი ლა სოლ, ხო? და შემდეგ ფა დიეზამდე მივდივართ, ხო? იმიტომ რომ დიეზი გვაქვს, ფა დიეზი გვაქვს გასაღებში. 1 2 3 4 ახლა ვინც ვერ წუდება. 1 2 3 4 და შემდეგ მეოთხე თითით ავიღოთ აბარე 1 2 3 4. ახლა წავედით რეპრიზაზე თავიდან. ახლა ნახეთ, უკვე აღარ ვუკრავ აი ამ მესამე ტაქტს პირდაპირ რეპრიზის შემდეგ რო ტაქტია 2-8 წერე მეორე ვოლტაზე გადავხდები. აქ რა არის? მი ისევ. ნახეთ 1 2 და რეები ავიღოთ მეოთხე თითით აქ, იმიტომ რომ შემდეგ ტაქტში მი არის და მეხუთე თითით რო შევძლოთ აღება. 3 4 1 2 3 4. ეხლა კი სანამ მივალთ მისამღერამდე, ვიცით ყველა მე სიმღერა დარწმუნებული ვარ. აქაც მოდით გავაკეთოთ, ვინც ვერ წუდება ოქტავას იმათვის. აი ასე გამოგვივიდა ახლა ჩვენ ეს. მოდით ახლა თუ გინდათ ვცადოთ ვიდრე მისამღერამდე გადავალთ, მარცხენა ხელის გარჩევა აი ამ ერთი ხაზის. მე მგონი უფრო საინტერესო იქნება ესე რომ გავარჩიოთ, არა თავიდან ბოლომდე მარჯვენა ხელი, არამედ თქვათ ერთი ხაზი გავარჩიოთ, მარჯვენა მარცხენა ხელი შევაერთოთ, მეორე ხაზი და ასე შემდეგ და იმედია ძველ ახალწლამდე მაინც ვისწავლით ამას, ხო? თუ არა და იანვრის ბოლომდე შეგვიძლია ვუკრათ და ვიმეცადინოთ და ვისწავლოთ. იმიტომ რომ შემდეგი გაკვეთილის დადებას ვაპირებთ სადღაც იანვრის ბოლოს. ახლა ვნახოთ რა ხდება მარცხენა ხელში. მარცხენა ხელში არის ბანის გასაღები და არის სამხმოვანი აკორდი, ხო? სამი ბგერისაგან სამხმოვანება, სამი ბგერისაგან შემდგარი აკორდი. აქ არის რე, სოლ, სი. აი ასეთი ბგერები. 1 2 3 4 1 2 3 4. ახლა რა ხდება? ნახეთ. მოდით ეს ავიღოთ მეხუთე, მეორე, პირველი თითით. რე, სოლ, სი. მცირე ოქტავაში არის ეს ყველაფერი. 1 2 3 4 მეორე ტაქტიც. 1 2 და შემდეგ მოდის ნახეთ სოლ, დო, მი. 3 4. შემდეგ ნახეთ 1 2 ახლა რა ხდება? რე, ფა დიეზ, ლა. 3 4 1 2 ისევ რე, სოლ, სი. 3 4. ახლა რეპრიზაზე მივდივართ ისევ თავიდან, ხო, პირველ ტაქტამდე. 1 2 3 4 1 2 3 4 1 2 3 4 1 2 3 მაგრამ ახლა ნახეთ ჩვენ რო წავედით აქ ჩვენ რეპრიზაზე, მე გაგიმეორეთ ეს უბრალოდ, რომ ორ ტაქტს დავუკრავდით, შემდეგ პირდაპირ მეორე ვოლტზე უნდა გადავხტარიყავით, აი ასეთ. 1 2 3 4 1 2 3 4. ახლა პირდაპირ გადავდივარ მეორე ვოლტაზე, ხო? 1 2 3 4 1 2 შემდეგ ნახეთ რე, სოლ, სი, 3 და 4 არის რე. მოდით ახლა ვცადოთ და შევაერთოთ. მოდით შევაერთოთ აი ასეთნაირად, ნახეთ. ავიგოთ მელოდია ჯერ აი ზედა ბგერების გარეშე.
რეპრიზაზე, ხო ისევ? ეხლა ნახეთ, მეორე ვოლტზე უნდა გადავიდეთ, ხო პირდაპირ? აი ასე, ასეთნაირად. მოდი ახლა დავუკრათ ოქტავებით, ხო? გადავდივართ მეორე ვოლტზე. აი ესეც ჩვენი პირველი ხაზი. მოდით ეხლა ვსწავლოთ მისამღერი. მეორე ხაზი ვისწავლოთ. აი იცით სადამდე მეორე ხაზი ვისწავლოთ მთლიანად. მეორე ვოლტამდე, იმიტომ რომ იქაც მე მარცხენა და მარჯვენა ხელი აურიოში არის ოქტავები. ამიტომ მოდი ჯერ ვისწავლოთ ეს პირველი და მეორე ხაზი, რომელიც შედარებით არის უფრო იოლი. ახლა რა ხდება მისამღერში? მარჯვენა ხელი. სიებია, ხო? 1 2 3 4 1 2 3 4 ნახეთ რითმი ასე იგი პირველი ტაქტი მე მგონი გასაგებია 1 2 3 4 ახლა ნახეთ მეორე ტაქტი 1 ვიკავებთ წერტილი 3 4 ესე იგი 1 2 3 4 1 აქაც იგივე ნახეთ 2 3 4 1 2 3 4 მოდით ნელა დაგიკრავთ კიდე რითმულად 1 2 3 4 1 2 3 4 1 2 3 4 და იგივეა ხო რეპრიზა ვიწყებთ თავიდან და შემდეგ მეორე ვოლტზე გადავდივართ 1 2 3 4 1 2 3 4 1 2 3 4 და გადავდივართ მეორე ვოლტზე 1 2 3 4 აი ასე გამოიყურება ჩვენი მეორე ხაზის ნოტები ანუ მისამღერი. ახლა ვიყოთ ძალიან ყურადღებით. მოდით ნახოთ მისამღერის მარცხენა ხელი. ნახეთ? ავიღოთ პირველი ბგერები. რე, სოლ, სი. მცირე ოქტავაში ვართ, მე დიდში გადავდივართ, იქ გვაქვს რე. ნახეთ? ეს ქვედა არის რე. ესე იგი R T E რე, სოლ. ნახეთ? R T E გაჩვენებს პლუს R T E O O R E 3 4 ესე იგი ნახეთ R T E O O R E 3 4 აი ესე უნდა დავუკრათ შეიძლება ცოტა გაგვიჭირდეს დასაწყისში ნახეთ R T E O O R E 3 4 ახლა გეუბნებით ნოტებს რე სოლ სი R მერე რე ქვემოთ ნახეთ T E sol. ეხლა ნახეთ Si Re Sol Si ამოდის. ორი ნახეთ შემდეგ 3 4 აქ რა ხდება Re Sol Re არის ესე იგი R T E O ორი 3 4 ისევ R T ორი 3 დო მი სოლ შემდეგ რე სოლ სი 3 4 შემდეგ პირველი ვოლტის ქვემოთ ნახეთ დო მი ლა 1 2 რე ფაძიეს ლა 3 4 ახლა რეპრიზაზე წამოვედით 1 2 3 4 1 2 3
მერვეულზე გადმოვიდივართ. 1 2 3 4 ეს არის ჩვენი მისამღერი. ეხლა თუ გაძნელ და მარცხენა ხელი აქ შეგვიძლია ცოტა გავამარტივოთ. 1 2 წავედით რეპრიზაზე. 1 მეორე ბოლზე გადავედით 1 2 3 4 მოდით შევაერთოთ. აბა 1 2 რეპრიზაზე 1 2 გადავედით მეორე ბოლზე 1 2 3 4 აი ეს არის ჩვენი მისამღერი. მეგობრებო, ვისაც გვიჭირს მარცხენა ხელის მისამღერი, შეგვიძლია გავამარტივოთ და აი მესე დავუკრათ მარცხენა ხელი ძალიან მარტივად. ნახეთ 1 2 3 4 1 2 3 4 1 2 3 4 1 2 3 4 ისევ ნახეთ რეპრიზაზე 1 2 3 4 1 2 3 4 1 2 3 4 გადავედით რეპრიზაზე მეორე ბოლზე პირდაპირ. აი ასე შეგვიძლია დაუკრათ მეგობრებო. მაგრამ ამას აქვს გაგრძელება, აბსოლუტურად იგივე იკვრება, უბრალოდ არის მელოდია იგივეა, არის მარჯვენა ხელშიც ოქტავები, მარცხენა ხელში აკორდები პლუს ოქტავები. ვისაც გაქვთ სურვილი, რომ ვისწავლოთ, მომწერეთ და გავაგრძელოთ. მე ცოტას დაგიკრავთ, აი მარჯვენა ხელი როგორ იკვრება, წარმოუდგენა რო გქონდეთ. ნახეთ 1 2 3 4 ანუ ჩვენ რასაც უკრავდით, ხო? უკრავდით როგორ პირველი ბგერა იყო ოქტავაზე და შემდეგ იყო თითო ბგერა და ეხლა სულ ყველა ბგერა არის ოქტავები. აი ესეთი რაღაცაა. მარცხენა ხელში 1 2 3 4 1 2 3 4 1 2 3 4 არ დაგავიწყდეთ დალაიქება, არხის გამოწერა, მომავალ შეხვედრამდე და აუცილებლად ველოდები კომენტარებს თუ გინდათ რომ გავაგრძელოთ მეორე ნაწილი, რომელიც არის გამეორება, მაგრამ შედარებით უფრო რთული დასაკრავად.